დღევანდელი ღონისძიება მილიარდი ამბოხებული, რომელიც სოფლიოში პირველად ტარდება, მთელ სოფლიოში ჩატარდა ქალთა ფონდის პროექტის ფარგლებში, რომლის სახელწოდება Women's Rights Art in Action, ესტონეთის საელჩოს ფარგლებში. დღეს თბილისში, როგორც მთელ სოფლიოში აღინიშნება ვიდეი, ანუ ვალენტინობას ემთხვევა ესეთი ქალთა დღესასწაული, რომლის ინიციატორიც არის ივენცლერი, მწერალი, რომელსაც ეკუთვნის ვაგინა მონოლოგს, ანუ ვაგინას მონოლოგები. დღევანდელი დღე არის განსაკუთრებული იმით, რომ დღევანდელ აქციას ეწოდება 1 billion rising. ანუ მიზანი არის, რომ სოფლიოს მასშტაბით 1 მილიარდი ქალი გამოვიდეს და იცეკოს საკუთარი უფლებებისათვის, იცეკოს ძალადობის წინააღმდეგ. სოფლიოს მასშტაბით მილიარდობით ქალი უნდა ადგეს, დატოვოს სამსახურები, დატოვოს ბავშვები, დატოვოს სამზარეულო, დატოვოს ყველაფერი, ქმარი, შვილი, ჭურჭელი, დასარეცხი, გამოვიდეს და შეუერთდეს ამ აქციას და იცეკოს. და ვისაც ვინც ვერ მოაწერა ცეკვა, იმედია სახლში იდნენ და ცეკვავდნენ. ქალთა ფონდმა გაქცია, ასე ვთქვათ, ეს დიდი საქმე ფინანსური კუთხით და შემდგომში არასამთავრობო ორგანიზაციებს განახორციელებს. მაყურებლების განწყობა იყო საკმაოდ პიარული, ფიქრობ დადებითად შეხვდნენ, ყურადღებითაც უყურებდნენ და ძალიან დიდი ინტერესი. შეიძლება არ ვთქვათ 100 ადამიანიდან ყველა ვერ დაიგო, ზუსტად კონცეფცია რა იყო, მაგრამ თავი არის ის, რომ ადამიანები, რომლებიც შეიკრიბნენ, ერთი ყოს მაინც იკითხავდნენ ზედმეტად თუ რა ხდებოდა ან. ზოგი უფრო მეტ ინფორმაციას გაიტანეს. ფიქრობ, რომ ეს უკვე კარგია ინფორმაციის დაცვის თვალსაზრისით. მე შეუერთდი ამ აქციას და ვთვლი, რომ საკმაოდ პოზიტიურად იყო გაკეთებული ეს პერფორმანსი და ერთდროულად პოზიტიური იყო თან ადამიანებს აფიქრებს და ამახულებს ყურადღებას იმაზე, რომ ადამიანებმა უნდა გააცნობიონ რა ხალხა პრობლემა არის ქალთა მიმართ ძალადობა. ვიცეკვე იმისთვის, რომ დავიცვა ჩემს საკუთარი უფლებები, ვიცეკვე იმისთვის, რომ დავიცვა საქართველოში ყველა იმ მესამე ქალის უფლება, რომელიც არის ძალადობის მსხვერპლი, და ვიცეკვე იმისთვის, რომ დავიცვა მილიარდი ქალის უფლება, რომელიც მთელ მსოფლიოში ხდება ძალადობის მსხვერპლი, ვიცეკვე იმისთვის, რომ აღარ იყოს სელექციური აბორტები საქართველოში, ვიცეკვე იმისთვის, რომ შრომის უფლებები არ იყოს საქართველოში და ვიცეკვე იმისთვის, რომ ვიცხოვრო უსაფრთხო და უფრო დაცულ სამყაროში. დღევანდელი ქუჩის პერფორმანსი გაწყვიტე, ჯაჭვი მოეწყო ქალთა ფონდის პროექტის Women's Rights Art in Action ფარგლებში, რომელიც ესტონეთის საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება. მიზანი ამ კამპანიის, ამ პერფორმანსის არის ქალთა საკითხებზე საზოგადოების, ცნობიერების, ამაღლება და მგრძნობელობის გაზრდა. ეს ღონისძიება დაიგეგმა გლობალური კამპანიის V-Day-ის ფარგლებში, რომლის ერთ-ერთი ინიციატორი, ფუძე და მთავარი ინიციატორი გახლავთ ცნობილი დრამატურგი ივ ინსლერ. ჩვენი პერფორმანსი ასახავდა ქალთა მიმართ სექსუალურ ძალადობას და მის წინააღმდეგ საბრძოლო ერთგვარ გეგმას, სლოგანები ზუსტად ამას ეძღვნებოდა. ჩატარდა ვიდეის ფარგლებში, რაც გულისხმობს, რომ ყოველდღიურად გარკვეული ხელოვნების ფორმით გამოიხატებოდა და მიმდინარეობდა ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ კამპანია და ჩვენ ზუსტად ამ კამპანიის ნაწილი ვიყავით.
გამოფენა Auto Nomos მოეწყო ქალთა ფონდის პროექტის Women's Rights Art in Action ფარგლებში, რომელიც ესტონეთის საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება. ეს ღონისძიება დაიგეგმა გლობალური კამპანიის V-Day-ის ფარგლებში. გამოფენაზე წარმოდგენილია ქალი არტისტების ნამუშევრები სხვადასხვა ფორმატში შესრულებული: გრაფიკა, ფერწერა, ვიდეო არტი, პოსტერი და ასე შემდეგ. და თემა არის ქალთა სექსუალური უფლებები და გამოცდილებები. ღონისძიება ემსახურება ქალთა საკითხებზე, ცნობიერების ამაღლებას და მგრძნობელობის გაზრდას. გამოფენაში წარმოდგენილი არის ჩემი ორი ნამუშევარი, რომელიც ლინოგრაფიის ტექნიკით არის შესრულებული. თემატიკის მხრივ ორივე ნამუშევარი არის ქალთა თემატიკაზე, საერთოდ ჩემი ნამუშევრების ძალიან დიდი ნაწილი ეხება ქალების წინაშე არსებულ პრობლემებს და გამოწვევებს, რომლებიც თანამედროვე ქალ საქართველოში და არამარტო საქართველოში ხელოვნება არის ის საშუალება, რომლითაც შემიძლია ჩემი პოზიციის დაფიქსირება და ფართო მასებისათვის ჩვენება. მე ვარ ქალთა ფონდის მიერ ორგანიზებული გამოფენის პირადი კანონი ერთ-ერთი მონაწილე. კონკრეტულად ჩემი ნამუშევრის სახელწოდება Here Comes the Sun. ჩემი ნამუშევრით მინდოდა პირველ რიგში ხაზი გამესვა ქალის მიერ საკუთარი სექსუალურობის აღიარებისა და მიღებლობისათვის. ქალის სექსუალურობა არის ძალიან ბუნებრივი და მე ამის ასოციაცია გავაკეთე მზით და სინათლით, გადმოვეცი, რომ ეს არ არის რაღაც ბნელი წერტილი ქალის ხელზე და ქალის ცხოვრებაში.